ფაქტობრივად მედიაკავშირი ობიექტივი პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას აგრძელებს. თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემა მემკვიდრეობას. Მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ნინო მიქიაშვილი ვარ. დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, არმენოლოგი ბატონი ალექსანდრე აბდალაძე და დღევანდელ გადაცემაში ბატონ ალექსანდრესთან ერთად მე კითხვებს დავსვავ და ბატონი ალექსანდრე გესაუბრებათ შინააღმდეგობის ფაქტებზე, ურჩ ფეოდალებზე და საქართველოს ეკლესიასთან ბრძოლის ისტორიულ ფაქტებზე. რაღაცნაირად ვეცადე, რომ დღევანდელი გადაცემა მიმესადაგებინა ქვეყანაში არსებული მდგომარეობისადმი და ამ ჭრილში გაგვეხსენებინა საქართველოს ისტორიაში შინააღმდეგობის ფაქტები. ბატონო ალექსანდრე, რამდენად ხშირი იყო საქართველოს ისტორიაში შინააღმდეგობის ფაქტები და ეს პროცესი მიდიოდა თუ არა აი ცერო თან შინაშლობა იყო, თან ეკლესიას ებრძოდნენ, თან სახელმწიფოს ასუსტებდნენ, თან ეკლესიას უყევდნენ, საფუძველს და ამით სახელმწიფოს უყევდნენ. ეს პროცესი ერთად თუ მიდიოდა და რამდენად ხშირი იყო? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები ობიექტივის აყურებლებს, მსმენელებს და შევეცდები, რომ თქვენს კითხვაზე გავწერ პასუხი. მადლობა იქით ასევე პირველ რიგში მოწვევისაც. პირიქით თქვენ მადლობა რომ. დიახ. შინაშლობა ახლა უნდა დავიწყოთ ისე, მითუმეტეს ვთქვათ შუა საუკუნეებში, აი ფეოდალები ახსენეთ თქვენ და შუა საუკუნეებს ამავე დროს ფეოდალურ ეპოქას ეძახიან. ყველა ქვეყანაში იყო პრინციპში. საქართველო არ არის ამხრივ გამონაკლისი, ყველა ქვეყანაში იყო და იყო საქართველოშიც. მაგრამ როცა საქართველოს ხელისუფლება ძლიერი იყო, სამეფო ხელისუფლებას გულისხმობ, როცა საქართველოს სახელმწიფო სამეფო ხელისუფლება ძლიერი იყო, ეს ძლიერი სამეფო ხელისუფლება ახერხებდა ამ ურჩი ფეოდალების ასე ვთქვათ მოთოკვას. როგორც მოხდა მაგალითად საქართველოს გამაერთიანებლის ბაგრატ მესამის დროს. ეს არის მეათე, მეთერთმეტე საუკუნეები, ხო? ბაგრატ მესამე ცხოვრობდა და მოღვაწეობდა მეათე, მეთერთმეტე საუკუნეების მიჯნაზე. მიჯნა გონი სამყურის სიტყვა და შეგვიძლია ვთქვათ მეათე, მეთერთმეტე საუკუნეების საზღვარზე. მიჯნა სომხური სიტყვა. Ну, წარმოშობით, ხო, შეიძლება. Ну, ამოხსა ქართულ. Да გათქვეფილია ქართულში. ქართულიდანაც შესულია სომხური სიტყვები. ხდება მეზობლობის შედეგად, ხდებოდა ასეთი რამ. ხო, ну, მიჯნა ახლა შეიძლება ასე არა, მაგრამ მიჯინ არის, მიჯინ სომხურიდან, ну, ქართულად. Да იგივე ეს ნიშნავს, იგივე ეს ნიშნავს, რასაც. ამიტომ აი მე ბოლო ხანებში შემხსა სამეცნიერო ლიტერატურაში ასეთი გამოთქმა, ერთგან კი არა ორგანად შემხვდა, თქვათ იგივე მე-11-მე საუკუნეები ავიღოთ, მე-11-მე საუკუნეების საზღვარზე ასეთი გამოთქმა შემხვდა. მერე მე თვითონ დავამატე მე-11-მე საუკუნეების გასახარზე, თქვათ ასე. გასახარი მე მგონი ყველაზე სწორი ფორმაა. ქართული სიტყვებით უნდა შევცვალოთ უცხო სიტყვები. მე გავითვალისწინებ თქვენ შენიშნა. ადრე შემოსული სიტყვებით. დიახ, გავაგრძელოთ, გავიმეორებ, ბაგრატ მესამე ცხოვრობდა და მოღვაწეობდა მეათე, მეთერთმეტე საუკუნეების საზღვარზე, გასაყარზე, კი ბატონო, და მან შეძლო ამ ურჩი ფეოდალების ალაგმოა კერძოდ ბაღვაშთა რატის წარმომადგენელი, ბაღვაშთა გვარის წარმომადგენელი იყო იმ დროს, რომელიც ბაგრატ მესამეს ეურჩებოდა. ეს იყო რატი ბაღვაში. დიახ. შემდეგ ახლა მე ლაპარაკობ. ეს ბაღვაშები მთელი ისტორიის განმავლობაში სულ ამ როლით იყვნენ დაკავებულები, სულ განდგომილები, სულ ურჩები, სულ დიახ, ოღონდ უმეტესწილად მებრძოლები ცენტრალური ხელისუფლების. დიახ, უმეტესწილად მოწყიდული იყვნენ უცხო ძალების მიერ, გარეშე ძალების მიერ. მათი აგენტები იყვნენ. აი მაგალითად ახლა
მე ვიცი რომ თქვენ დამისვამთ ამ შეკითხვას, იმიტომ რომ ჩემთან საუბარში უკვე ახსენეთ ლიპარიტ მაღვაჭი. იმიტომ რომ როცა შინაარსობას დავიწყე ფიქრი, პირველი ვინც წამომიტივტივდა იყო ბაღვაში, ლიპარიტ ბაღვაში. მე პირადად რაც ვიცი. ლიპარიტ ბაღვაში, ორი ლიპარიტ ბაღვაშია მაგხრივ ურჩობის შეიძლება დავარქვათ ღალატიც კი თვალსაზრისით ცნობილი. ესენი არიან ლიპარიტ მეოთხე, ბაგრატ მეოთხის დროს, მეფე ბაგრატ მეოთხის დროს და ლიპარიტ მეხუთე უკვე დავით აღმაშენებლის დროს. ლიპარიტებს მიუბრუნდებით ახლა ჩვენისევ, მაგრამ ჯერ გავაგრძელოთ ის, რომ აი როცა სახელმწიფო ძლიერი იყო, როცა სამეფო ხელისუფლება ძლიერი იყო საქართველოში, მაშინ ეს ურჩი ფეოდალები თავის ნებაზე პარპაშს ვერ ბედავდნენ და სამეფო ძლიერი სამეფო ხელისუფლება ალაგმალდა ხოლმე მათ. ნუ ასევე იყო გიორგი ბრწყინვალის დროს და საერთოდ როცა იყო ვიმეორებ ძლიერი სამეფო ხელისუფლება, იგივე ერეკლე მეორის დროსაც ვთქვათ, იგივე სოლომონ პირველის დროს, იმერეთის მეფის დროს და ასე შემდეგ. დიახ, ეხლა რა ვიცი თუ ეკლესიასთან მიმართებაში ეს პარალელურად ხდებოდა შინააშლილობები, თუ ეკლესიასთან ბრძოლა იყო ცალკე და სხვადასხვა დროს და ეს შინააშლილობები ცალკე თუ ხან ერთად და ხან ეკლესიას, ქართულ ეკლესიას ძირითადად ებრძოდა მაჰმადიანური სამყარო. მაჰმადიანური სამყარო ქართველების ხელით, ხო? ცდილობდნენ, რა თქმა უნდა, რომ ქართველები მოესყიდათ და ქართველებისვე ხელით ებრძოლათ, როგორც ქართველთა მეფის, ასევე ქართული ეკლესიის წინააღმდეგ. აი მაგალითად არსებობს ასეთი დებულება, შეიძლება დავარქვათ, რომ ის მაჰმადიანური არ იყო, ქრისტიანული სახელმწიფო იყო ბიზანტია, მაგრამ იმპერია იყო და ცდილობდა თითქმის მთელი მსოფლიოს დაპყრობას, ყოველ შემთხვევაში ჰქონდა ამის პრეტენზია, რომ ძველი რომის იმპერია აღედგინა. ასეთი პრეტენზია ჰქონდა ბიზანტიის იმპერიას, ცდილობდა პირველ რიგში ახლა სხვას თავი დავანებოთ და კავკასიის დაპყრობას და ბიზანტიაში იყო ასეთი შეხედულება გავრცელებული, ფესვგადგმული, შეიძლება ითქვას, რომ ყველა ადამიანის მოსყიდვა შეიძლება და მისი გამოყენება ბიზანტიის ინტერესებისთვის. აი ასეთი დებულება იყო. ახლა შეიძლება ეს სწორი არ იყოს, ყველა ადამიანის მოსყიდვა ამბობთ არ შეიძლება, მაგრამ ახერხებდნენ ის, ზოგიერთების მოსყიდვას ახერხებდნენ და კერძოდ საქართველოში და კერძოდ აი სწორედ ჩვენს მიერ უკვე ნახსენები ლიპარიტ ბაღვაში, მეოთხე ლიპარიტ მეოთხე მათ მოისყიდეს. მაგრამ აი რა კი ახლა თქვენ ეკლესიაზე მკითხეთ, მაინც დაუბრუნდეთ იმ თემას და ძირითადად კი ბიზანტიას ებრძოდა სხვათა შორის ქართული ეკლესიას, იმიტომ რომ უნდოდა ქართული ეკლესია დაქვემდებარებოდა, დამორჩილებოდა ბიზანტიის ეკლესიას. ეს უნდოდა ბიზანტიას. მაგრამ ბიზანტიის საფრთხე ასე თუ ისე საქართველომ გადაიტანა, ასე თუ ისე და მაჰმადიანური საფრთხის მოგერიება და გადატანა გაცილებით უფრო ძნელი იყო. და აი ეს მაჰმადიანური სამყარო ცდილობდა ქართველების საერთოდ გამაჰმადიანებას. აი მაგალითად ვახსენოთ მაგალითად ის, რომ ჩვენი სამცხე საათაბაგო, ხო? სამცხე საათაბაგო თითქმის მთლიანად გამაჰმადიანეს, ხო? ხო და ასევე ცდილობდნენ მთელი საქართველოს გამაჰმადიანებას, აჭარა გამაჰმადიანეს, ხო? ასევე სამწუხაროდ ეს სამცხე საათაბაგოს ნაწილი იყო. დიახ, და რატომ ჰქონდათ ასეთი ვთქვათ მიზანი და თანაც დიდი ძალები ცდილობდნენ ამას? იმიტომ რომ საქართველოს სახელმწიფომ მიაღწია დიდ წარმატებებს მოგეხსენებათ ოქროს ხანაში, საქართველოს ოქროს ხანაში მე-12 საუკუნეში, ხომ? შემდეგაც ასევე გიორგი ბრწყინვალის დროს მე-14 საუკუნის პირველ ნახევარში და აი ახლა თქვენ მე რა კი ასეთ შეკითხვა დამისვით, მე ერთ ფაქტს მოვიტან.
მონღოლი დამპყრობლები ბატონობდნენ საქართველოშიც და სპარსეთშიც, იგივე ირანში, ხო? მაგრამ აი ამ დროს მონღოლთა სამსახურში შესული, მონღოლთა მოხელედ გადაქცეული ცნობილი სპარსელი ისტორიკოსი, ნუ მემატიანე, მე ისტორიე, დროაკი მე-13 საუკუნეს ვამბობთ, ისტორიკოსი ცოტა შეიძლება უხერხული იყოს მის მიმართ სახელწოდების ხმარება, მემატიანე, მე ისტორიე, ასე მე ისტორიე, ასე ვთქვათ, ჯუვეინი, აი ეს მე-13 საუკუნის სპარსელი ცნობილი მე ისტორიე, მემატიანე, ჯუვეინი წერს. მომაქვს ციტატა: უგვანო და ურწმუნო ქართველებმა, ნუ ბუნებრივია ის, მაჰმად ბუნებრივია, ახლა არ არის და კარგი არ არის, მაგრამ ლასახდებოდა. ის არის მაჰმადიანი, არ მოსწონს ეს ქართველების ქრისტიანობა, ხო, თანაც მოგეხსენება საქართველო მაჰმადიანურ გარემოში იყო მოქცეული. ხო, და ამიტომაც ასე გულანძავს: უგვანო და ურწმუნო ქართველებმა გადაწყვიტეს ბაღდადს წასულიყვნენ, კათალიკოსი დაესვათ ხალიფას ადგილზე, მეჩეთები ეკლესიებით და ჭეშმარიტება სიცრუით შეეცვალათ. აი ასეთ რამეს წერს. ახლა თანაც გავითვალისწინოთ, რომ ეს ხდება, ვიმეორებ, მონღოლთა ბატონობის დროს. მონღოლთა ბატონობა ისეთივე უბედურება იყო სპარსეთისთვისაც, როგორც საქართველოსთვის. მაგრამ აი მას ვერ მოუნელებია, ამ ჯუვეინს და სხვასაც, სხვა მაჰმადიან მოღვაწეებსაც ვერ მოუნელებიათ, რომ საქართველო იყო ქრისტიანული ქვეყანა, იყო ძლიერი სახელმწიფო მე-12 საუკუნეში და მას ექვემდებარებოდნენ კიდეც საქართველოს მეფეებს, თქვათ იგივე თამარ მეფეს, და სხვებსაც ექვემდებარებოდნენ მაჰმადიანი ხელისუფლები, ვასალები იყვნენ მისი, აი ეს ვერ მოუნელებიათ. როგორ შეიძლება მაჰმადიანი ხელისუფალი ემორჩილებოდესო ქართველ ქრისტიან ხელისუფალს, საქართველოს ქრისტიან მეფეს? ასეთი რამ როგორ შეიძლება? და ერთი სიტყვით, მონღოლებზე უფრო მეტად ჩვენ გვებრძოდნენ. პირველ რიგში მონღოლების წინააღმდეგ, ველური მონღოლების წინააღმდეგ უნდა ებრძოლათ, მაგრამ აი ჩვენი ჯავრი უფრო სჭირდათ ქართველებისა, ვიდრე მონღოლებისა. და აი ამიტომ წერს ამას ეს ჯუვეინი. და საერთოდაც გვებრძოდნენ ეს მაჰმადიანი მფლობელები, იმიტომ რომ მათ უკვე ჰქონდათ ამისი, შეიძლება დავარქვათ, შიში ჰქონდათ, რომ საქართველო ასე რომ გაძლიერდა დავით აღმაშენებლის, თამარ მეფის, სხვა მეფეების დროს, ვაი თუ ეს ისევ გაგრძელდეს მომავალშიც. და აი ამ ჯუვეინს გონია, რომ საქართველო ქართველი კათალიკოსი დაჯდებოდა ბაღდადში, ხო, ბაღდადში. რა თქმა უნდა, ეს ახლა ასე არ იყო, მაგრამ ასეთი შიში ჰქონდათ. და როგორმე უნდა აუკვეთოთო ეს ქართველების, ასე ვთქვათ, ენერგიული მოქმედებები, ქართველების გაძლიერება მომავალში მაინც არ უნდა დაუშვათო. ეხლა აქვე კომენტარი რომ გავაკეთოთ, სინამდვილეში ქართველებს არ ამგონია, რომ ბაღდადში კათალიკოსის დაცმა მდომოდათ, მაგრამ ბუნებრივია, ქართველებს უნდოდათ თავისი პოზიციების განმტკიცება ქრისტიანობის წმინდა ქალაქში, იერუსალიმში. იერუსალიმში რომ მისულიყვნენ ქართველები, გზაც უნდა გაევლოთ ეს მაჰმადიანური ქვეყნებიც და ნუ იქ ცხადია, უნდოდათ თავისი პოზიციის განმტკიცება, იმიტომ რომ სამშვიდობო გზა შეეხმნათ საქართველოდან იერუსალიმამდე. ეს კი, მაგრამ აი იმათ ასე ესმით, რომ თითქოს ქართველებს უნდოდათ მაჰმადიანების გაქრისტიანება. საქართველოს იმდენი ძალა არასოდეს არ ჰქონდა, რომ მთელი მაჰმადიანური სამყარო გაექრისტიანებინა. მაგრამ აი ისინი ასეთ რაღაცა ჯიბრში, შეიძლება ითქვას, გვიდგანან, რომ არიქა არ დაუშვათ საქართველოს კიდევ ერთხელ გამაჰმადიანების გაძლიერება. სხვათაშორის ეტყობა რაღაც წინათგრძნობა, მისი ნაწილობრივ გამართლდა, არ იყო ეს წინათგრძნობა, ეტყობა უსაფუძვლო, იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, ეს ჯუვეინი მოღვაწეობდა მე-13 საუკუნეში, ცხოვრობდა და მოღვაწეობდა მე-13 საუკუნეში და საქართველო მართლაც გაძლიერდა ჯუვეინის შემდეგ, მე-14 საუკუნის პირველ ნახევარში, გიორგი ბრწყინვალის დროს. და გიორგი ბრწყინვალე მიზნად ისახავდა
რომ აღედგინა თამარ მეფის დროინდელი საქართველო. Და შეძლო კიდეც ეს, გარკვეულწილად შეძლო. Მაგრამ შემდეგ, ნუ ისევ თემურლენგი და ათასი უბედურება. Დიახ. ლიპარით ბაღვარს ხوار მიუბრუნდა დავით აღმაშენებლის დროს რამდოდა ამ ფეოდალს მიუბრუნდები ხო ლიპარით ბაღვაშს. რაიმე პირადული ქონდა, აი რატო იქცეოდა ასე. გეტყვით, აგერ ეხლავე მოგახსენებთ, ეს იყო აშკარად ბიზანტიის აგენტი. Და ასევე უარს არ ამბობდა არც თურქ სელჩუკების აგენტობაზე, თურქ სელჩუკები შემოესია იმ დროს მოგახსენებთ. საქართველოს მე-11 საუკუნეში. აი თქვა რამეთხოვა მეფეს უარი მიიღო და ამიტომ. აი მოგახსენებთ ახლა აგერ, აი ქართლის ცხოვრება მოგახსენებთ, არსებობს ჩვენი წმინდა წიგნი, იქ არის ცალკეული თხზულებები შეტანილი ქართლის ცხოვრებაში და ერთი ასეთი თხზულება არის მატიანე ქართლისა, რომელიც აი მე-11 საუკუნის ამბებს აღწევს. Და აი მომაქვს ციტატა, აი ამ მატიანე ქართლისადან ხო ასე ვთქვათ. ციტატა. ლიპარიტ მე-4-ზეა ლაპარაკი, მაგრამ მე-4-ის დროინდელზე. ლიპარიტ, ესე იგი ლიპარიტმაო, მოირჩუნა ზემოსა კერძსა, ესე იგი საქართველოს სამხრეთ ნაწილი იგულისხმება, ზემოსა კერძსა დაუკლებელად და იყო მოყვარეთ მისა ხუარასანს თოღრულბეგ სულტანი, თოღრულბეგი იგულისხმება თურქ-სელჩუკთა სულტანი. ესე იგი იყო მოყვარეთ მისა ხუარასანს თოღრულბეგ სულტანი და საბერძნეთ ბერძენთა მეფე. აი შემდეგ ამისი შვილი, ამ ლიპარიტის შვილი იყო ივანე. და აი რახნა ახლა ამ ივანე ლიპარიტის ძემ. ისევ ციტატა მომაქვს. გამოსტყუა გაგი ციხოვანთა გიორგი მეფისათა და მიჰყიდა ფადლონს განძის პატრონსა. ეს განძა არის იგივე განჯა არის იგივე. ხო და აი გამოიწყუაო ის მეციხოვნეები, მოახერხა რა ვიცი როგორღაც და მიჰყიდა ეს გაგი, ესე იგი ქართული ციხე, საქართველოს ციხე სიმაგრე, ქვემო ქართლში მდებარე, მიჰყიდა ფადლონს განძის, ანუ განჯის პატრონს. Ну, цхадия, ეს განჯის პატრონიც იყო მაჰმადიანური სამყაროს ნაწილი და უფრო ასე ვთქვა, ძლიერი ხელისუფლების დავალებით, უფრო ძლიერი მაჰმადიანი ხელისუფლების დავალებით აკეთებდა ამას, იმიტომ რომ მეზობელი იყო, ხო, საქართველოს მომიჯნა მხარეში იყო ის ხელისუფლად. რომ ეს ქართველი დიდებულები მოესყიდა და გაეხადა მაჰმადიანთა აგენტად. ესენი ფიზიკურად ისხდნენ დვანისის რაიონში, ხო, ბაღვაშები? სწორად. ეს იყო თრიალეთში. ახლა მაგათ ზოგჯერ სამფლობელო უდიდდებოდათ. თრიალეთში არის აი მაგალითად დღეს მანგლისი ასე ვიცნე, მანგლისი კი. თრიალეთში. ხო, თრიალეთის ერისთავები, ლეკარი თრიალეთში იყო და ლეკარის ერისთავები იყო და აი ახლა ბარემ ამ ლიპარიტ მე-4-ზე რომ დავამთავროთ, კიდევ მოვიტან ერთ ფაქტს. ლიპარიტ მე-4 აღმაშენებლის დროინდელი, ხო? არა, ბაგრატ მე-4-ის, მე-11 საუკუნის შუახანები. დიახ, ერთ სიტყვით ამ ლიპარიტ მე-4-ს ბიზანტია აძლევდა ფულს, ჯარს, ეს ხშირად ებრძოდა ბაგრატ მე-4-ს და არაერთხელ დაამარცხა კიდეც. აი საქართველოს მეფე ბაგრატ მე-4 არაერთხელ დაამარცხა კიდეც ლიპარიტ ბაღვაშმა, ლიპარიტ მე-4-ემ. ვიმეორებ, ამას ის ახერხებდა ბიზანტიის იმპერიის ფულითა და ასევე ცოცხალი ძალით, დამხმარე ძალით. და აი მოხდა ისე, რომ რა თქმა უნდა ბაგრატ მე-4 თარხმალს არ ყრიდა, ის წინააღმდეგობას უწევდა ბიზანტიის იმპერიასაც და არ ფიქრობდა რომ ამ ლიპარიტს დამორჩილებოდა და თავის საქმეს აკეთებდა, ერთ წუთ საქართველოს საქმეს აკეთებდა ბაგრატ მე-4 და მისი თანამოსაგრეები და 1055 წელს მოხდა ისე, რომ ბაგრატ მე-4-ემ შეიერთა სომხეთის ცენტრალური სამეფო ანის შირაკის სამეფო.
სომხეთი დასუსტებულია იმ დროს, დასუსტებულია. ბიზანტიას უკვე დაპყრობილი აქვს სომხეთის ნაწილი, დანარჩენი ნაწილის დაპყრობასაც ცდილობს და აი ასეთ ვითარებაში ბაგრატ მეოთხემ დაასწრო ბიზანტიას, დაასწრო და აი შეიერთა ეს შეიძლება მახვილით მოხდა, ცეცხლით თუ ნებით და უჭირდათ და დაიფარა თუ როგორ იყო? აგერ ახლა გეტყვით, მიწერია. ესე იგი, ამ ანის შირაკის ერთ-ერთი ყველაზე უფრო თვალსაჩინო დიდებული სარგის ვესტი, იყო ასეთი ვესტი, ეს ტიტულია, სარგის ვესტი, ბაგრატ მეოთხეს მოერთო ცხრითა ციხითა ანისისათა. ესე იგი, თავისი ნებით მოერთო ის დიდებული, ანისი გადმოსცა ანისი ქალაქი ანისი და ცხრა ციხე ცხრითა ციხითა ანისისათა. ეს იმას ნიშნავს, რომ ანისის სანახებიც გადმოსცა, მარტო ანისი კი არა, ანისის სანახებიც. მაგრამ რა ხდება შემდეგ? ბაგრატ მეოთხე მიქ ჩააყენა თავის ძალები, ანისი ჩააყენა თავის ძალები და ამ სამეფოში. მაგრამ აი ამ სწორედ ლიპარიტმა, ბიზანტიის აგენტმა, გავიმეოროთ, გამოიტყუნა ანისით აბუსერი, ესე იგი ბაგრატის მიერ დაყენებული ძალები. გამოიტყუნა ანისით აბუსერი ერისთავი არტანუჯისა და ივანე ერისთავი, ივანე დადიანი და გუარამ გოდერძის ძე და შეიპყრნა იგინი ანისის კარსა. ესე იგი, ბაგრატ მეოთხის მიერ დატოვებული ქართული ძალები ანისში და ანისში შირაკის სამეფოში ლიპარიტმა ბიზანტიის დახმარებით, ბიზანტიის კარნახით დააპატიმრა, შეიპყრო და ეს ანისი გადაცა და ეს სომხური სამეფო გადაცა ბიზანტიას. ყოველ შემთხვევაში დიდი დახმარება გაუწია ბიზანტიას იმაში, რომ ეს ანისი, ქალაქი ანისი და საერთოდ ანის შირაკის სამეფო ბიზანტიას დაეპყრო. აი ასეთი ვინმე გახლდათ ეს ლიპარიტ მეოთხე. ეხლა გადავიდეთ მარემ ხო ლიპარიტ მეხუთეზე, თორემ დრო გარბის. ლიპარიტ მეხუთე, ეს იყო დავით აღმაშენებლის დროს. დავით აღმაშენებლის დროს. დიახ. და აგერ წერია მარემ ციტატასაც მოვიტან. ამისას 1099 წელს დავით აღმაშენებელს განუდგა ეს მიზეზი ლიპარიტ მეხუთე ბაღვაში. რა მინდა? მიზეზი ის არის, რომ დავით აღმაშენებელი ჯერ ახალი გამეფებულია, შედარებით 99 წელში გამეფთა, მოგეხსენებათ, ახალგაზრდა, 16 წლისა წყაროს მიხედვით 16 წლისა გამეფთა, 93 წელს იქნებოდა სულ 20 წლისა, ხადა 21 წლისა და ნუ თავისი ჰქონდა რა თქმა უნდა თავისი ამბიციები, მაგრამ აი მაგ დროს შეიძლება უკვე ბიზანტია თვითონ უჭირდა ბიზანტიას, მაგრამ თურქ-სელჩუკები მძლავრობენ, დიდი თურქობაა მაგ დროს საქართველოში, დიდი თურქობა და როგორ ჩანს აი იმათ გადაიბირეს და იმათი აგენტი გახდა. დიახ. ხო და აი დავით აღმაშენებელმა ინება ლიპარიტის გაწურთა, წყაროში წერია ინება გაწურთა, შეიპყრო. მაგრამ გარკვეული ხნის შემდეგ ლიპარიტ მეხუთე მომტკიცებული მრავალთა და მტკიცეთა ფიცთა მიერ მეფემ გაათავისუფლა, გამოიჩინა მობიერება მეფემ და გაათავისუფლა. მაგრამ ლიპარიტი დავით აღმაშენებელს ისევ გაუორგულდა და ციტატა მომაქვს ისევ: განაცხადა მტერობა და უკეთურებასა იწურთიდა. მაშინ დავით აღმაშენებელმა კვლავ შეიპყრო, ორი წელი პატიმრად ყავდა და შემდეგ 1096 წელს საქართველოდან გააძევა. და შეგვიძლია მოვიტანოთ ციტატაც: დავით აღმაშენებელი დარწმუნდაო, რომ ლიპარიტის გამოსწორება ისევე არ იქნებოდა, ვითარცა კუდი ძაღლისა არა განიმართების და არცა კირჩხიბი მართლად ვარლს. როგორც კიბორჩხალა სწორად ვერ გაივლისო და კუდი ძაღლი არ გამოიმართებო, ეს ლიპარიტიც ისე არ გამოსწორდება და ბავშვებია. ჩვენებურად რომ თქვათ, ძაღლის კუდი სამარეში გასწორდება, ხო? დაახლოებით იგივე. ხო და ამიტომაც გააძევა. დიახ, შემდეგ
შემდეგ რა ვიცი, აი შეგვიძლია ხოლმე. Და საწავიდა ბაღვაში და რო გააძევა, იმის მერე ჩაწყნარდა თუ ისე ვიქიდან ებრძოდა ქართულ სახელმწიფოს. Არა, ვერ გაუბედა. Აი როგორც ვთქვით, ძლიერ ხელისუფლებას ვერ უბედავდნენ და აქედან 96 წელს ხოლმე გააძევა დავით აღმაშენებელმა ეს ბაღვაში. შემდეგ სულ მალე დავით აღმაშენებელმა იგივე თურქ-სელჩუკებს უარი უთხრა ხარკის გადახდაზე, გაძლიერდა ეს დავით აღმაშენებელი და საქართველო და აღარ ჩანს ამის ყვალი, უყვალოდ გაქრა, შეიძლება ასე ითქვას. იმიტომ რომ ვეღარ ბედავდნენ დავით აღმაშენებლის წინააღმდეგ ბრძოლას. და ისტორია რას ამბობს? ესე დროს შედარებით სუსტი ფეოდალები საშუალო დონის, ისინი შესაძლებლობების, ისინი როგორ იქცეოდნენ? აყვებოდნენ ბაღვაშებს თუ? კი, ცხადია, იმას თავისი ქვეშევრდომები ყავდა. აი ლიპარიტ მეოთხეს მაგალითად, ბაგრატ მეოთხეს დროს რომ იყო, იმას თავისი ქვეშევრდომები ყავდა და ძალიან ბევრიც ყავდა, როგორც ამის შესახებ გვეუბნება სტეფან სომეხი, არ არის ქართველია წარმოშობით, მაგრამ გასომხებული სტეფანოს ორბელიანი. კიდევ ცალკე თემა, რატომ გასომხდა ორბელიანი? რატომ გასომხდა, ეს დავამთავროთ და მე გითხარით თუ შეიძლება. კი ბატონო, მოკლედ ვიტყვი. ხო, ერთ სიყოთ ამბობს, რომ ბევრი ყავდა ქვეშევრდომი, ნუ აქვე ვიტყვი ბარემ. Ну, გასომხდა, იმიტომ რომ მაინც შინაშლობას ვლაპარაკობთ და აუჯანყდნენ გიორგი მესამეს, ხომ? ქართველი დიდებულები, კერძოდ უფლისწული დემნა, ეს თამარ მეფის მამას, ხო? ხო, გიორგი მესამეს ძლიერი ხელისუფალი იყო, დასაჯა ესენი სასტიკაც, ეს აჯანყებულები, ურჩები და ზოგიერთი მათგანი გაიქცა. მაშინ ორბელიანი საქართველოს ყარი არ იყო, ყარი ორბელიანი მოგვიანებდი გაჩნდა, იყო ორბელი, ორბელი. ასეთი გვარი იყო. ხო და აი ერთი ორი ორბელი, ერთი ორმა ორბელმა მოახერხა საქართველოდან გაქცევა გიორგი მესამის შიშით და ერთ-ერთი მათგანი დარჩა სომხეთში, სომხურ გარემოში, სომხურ გარემოში და გასომხდა. ამ სტეფანოს ორბელიანი ამ გასომხებულ ორბელთა შთამომავალია. იცის ამან ჩვენი ბრატო, ქართველია წარმოშობით, მაგრამ აი მოხდა და გასომხდა და აი დღესაც არის. ყოველ შემთხვევაში, ჩემი ახალგაზრდობის დროს გაგონილი მაქვს, არსებობდა ასეთი სომეხი კომპოზიტორი ორბელიან, აი იმათ შთამომავალი აი ორბელი. იქ ცხოვრობდა სომხეთში თუ ჩვენ? გასომხებული ვარ, იქა სომხეთში. ხო, კი ბატონო, გასომხდა. Ну, ზოგიერთი სომეხი გაქართველდა მაგალითად სააკაშვილები, ხო? მაგალითად ზოგიერთი კაცელი მოხდა ისე, რომ გასოხდა. დიახ, ესე იგი, ბაგრატს დაესაჯა ეხლა. და დაესაჯა და გაუშვა, ეს ვთქვით, დავით მეფემ გაუშვა უცხოეთში, გააძევა საქართველოდან. გააძევა, დიახ. და გაჩუმდა და ის მისი ოჯახი, ეს ოჯახიანა გააძევა თუ ისინი აქ დარჩნენ? იმიტომ რომ დედიან ბუდიანა ესეთები ყოფილან. ხო, ურჩები და მოღალატე. მაგრამ ახლა რამდენასაც მე ვიცი, საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებას შემდეგ ვეღარ უბედავდნენ ესენით კიდევ სადმე დარჩენილი. შეიძლება სადმე ჩარჩნენ თქვათ იგივე რაჭაში, შეიძლება სადმე და ისინი შეიძლება ბედავდნენ გვიანაც, მაგრამ როგორც აი ვთქვათ ურჩობდნენ ეს ბაღვაშები მე-11 საუკუნეში, ასეთი ურჩობა შემდეგ არ არის, არ მომხდარა შემდეგ. მე-11 საუკუნის შემდეგ. კი, კი, იგივე დავით აღმაშენებელმაც ეს რომ დასაჯა მოხდა მე-11 საუკუნის ბოლოს, ხო? დიახ. 1096 წელს. და თამარის დროს ბაღვაშები როგორ იქცეოდნენ თუ საერთოდ აღარ ჩანან ისტორიაში? აღარ ჩანან, მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში. ესე გამორჩეული თავიანთი მოღალატეობრივი ქმედებებით უკვე აღარ ჩანან დავითის შემდეგ. ეს იგი გაძევებამ კარგად გაჭრა, ხო? დასჯამ, დასჯამ გაჭრა კარგად. ხო გეუბნებთ, აი შეიძლება რაჭაში იყოს ვიღაცა მაგათი შთამომავალი ჩარჩენილი გვიანაც, მაგრამ ესეც იქ დიდ როლს ვერ თამაშობდნენ. და გვარის გამგრძელებლები დღემდე თუ შემორჩნენ მათ? გაგიგიათ ვინმე? გვარი ბაღვაში დღეს არ არსებობს. არ არსებობს. Ну, შეიძლება ვთქვათ, გამოიცვალეს გვარი, არ არის გამორჩეული.
შეიძლება გადაიკეთდეს კვარი, ასეთი რამე შეიძლება, მაგრამ ამ ფორმით, ბაღვაშის ფორმით დღეს ეს კვარი. აი დღეს რო აქტიურობენ, ნეტავი იმათ შორის ხო არ არის ბაღვაშები და მომავალი რომელიმე. მაგას ვერ მოგახსენებთ. რო გისმენდით ამ პარალელს ვავლებდი ჩემს გონებაში დღეს რაც ხდება იმასთან მიმართებაში თქვენ რამდენად შეიძლება პარალელი გავავლოთ დღევანდელ აშრილობაზე ხო აი ახლა თუ დღევანდელ ამბავს მკითხავთ მე თქვენ მაშინ ასე გეტყვით ვერ დავმალავ ჩემს პოზიციას იმიტომაც კითხეთ რომ არ დამალოთ ჩემს პოზიციას ვერ დავმალავ დღეს შინაური აშლილობა, დღევანდელი შინაური აშლილობა გამოწვეულია იმით, რომ ჩვენ და სამწუხაროდ, საქართველოში ხელისუფლებას აქტიურად ყოველ შემთხვევაში, ერთმანეთს ეცილებიან ნაცები და კოცები, ხო? ესენი ჩემი ღრმარწმენით, ორივე არის ნაცებიც და კოცებიც, ორივე არის თავს მოხვეული საქართველოსთვის უცხო ძალების მიერ. და საქართველოს იმდენი უბედურება აქვს გადატანილი, ისეთ ცუდ მდგომარეობაში იმყოფება დღეს, რომ საქართველოს თუ გადაარჩენს, მხოლოდ ეროვნული ხელისუფლება. დავით აღმაშენებლის გავსი ხელისუფლება და ამიტომ ვთქვი თქვენთან ჩართვაში, თქვენს ეთერში ჩართვაში, რომ აღმაშენებლობის დღესასწაული უნდა დაუწესოთ საქართველოში. და რაც შეეხება ამ ნაცებს და ქოცებს, ჩემი აზრით, და დარწმუნებულიც ვარ ამაში, მათ არც ერთს, არც ნაცებს და არც ქოცებს, ქართული ეროვნული სულისკვეთება არ გააჩნიათ. ისინი ქართული ეროვნული ძალები არ არიან. ამიტომ საქართველოს არ ეშველება მანამდე სამწუხაროდ, და ვიმეორებ ეს ჩემი აზრია, შეიძლება ყველა არ დამეთანხმოს, არ ეშველება საქართველოს მანამდე, სანამ საქართველოს ხელისუფლებას არ ჩამოცილდებიან ნაცებიც და ქოცებიც. ორივე უნდა ჩამოშორდეს საქართველოს ხელისუფლებას. და ვინ უნდა ავირჩიოს? უნდა მოვიდეს ეროვნული ძალა. საიდან უნდა მოვიდეს ეს ეროვნული ძალა? ანუ უნდა მოინდომოს ხალხმა, და თავის წიაღში უნდა იპოვოს ეს ეროვნული ძალა. მე ერთ რამეში არ გეთანხმები, თუ ერთ სიბრტყეში განიხილავთ ორივე ძალას, აი ერთ სიბრტყეში ვერ განვიხილავ, იმიტომ რომ წინა ხელისუფლება ხასიათდებოდა წამებით, უბედურებით, ოჯახი არ დატოვეს პატიმარი რომ არ ყოფილიყო, პოლიცია პოლიტიზირებული იყო, ახალგაზრდები დახოცეს, ამათ მსგავსი არაფერი არ გაუკეთებიათ. ყოველ შემთხვევაში ქვეყანა წინ ვერ მიდის. მაგრამ უკეთეს მდგომარეობაში ვართ, ვიდრე ვიყავით აი იმ მიმართულებით, რაზეც მე. ხო, მაგრამ აი კარგი, მაშინ ახლა ერთი შეიძლება არც იყოს დიდი მნიშვნელობის ფაქტი, მაგრამ ჩემი მნიშვნელობით არის. აი ახლა მიყურებს მე თქვენ და თქვენი მაყურებელიც მიყურებს, რომ მოხუცებული კაცი ვარ, ხო? მოხუცებული არ ხარ. ბატონო, მაგრამ 75 წელს შევსრულდი და შესანიშნავად გამოიყურებს 76 წელიწადში ვარ. არ არის ეს. პატარა ასაკი არა. და მე იმის ხმა მინდა, რაც მე თავი მახსოვს, ყოველ შემთხვევაში 1962 წლიდან ცხოვრობ თბილისში. 1962 წლიდან. ეს ცოტა დრო არ არის, ხო? თითქმის 60 წელი უკვე თბილისში ვცხოვრობ. რაც თავი მახსოვს, აი აქ თბილისში არც იქ იყო კარგი მდგომარეობა, სადაც სკოლა დავამთავრე. სად დავამთავრე სკოლა? სკოლა დავამთავრე ქვემო იმერეთის სოფელ საყულიაში. არც იყო, თქვა რაღაცა ტრადიციები დაცული, ისე როგორც უნდა ყოფილიყო ქართული ტრადიციები, მაგრამ აი რაც თბილისში ვცხოვრობ, თითქმის 60 წელიწადია, ხო, ბევრი აღარაკლია 60 წელიწადს, იმის მერე მახსოვს, როგორ იგინებენ ქართველი ბიჭები საკუთარ დედას. ჩემთვის უთქვამთ ისეთი ფაქტებიც, რომ ამ ბიჭებს გოგოებიც არ ჩამორჩებია, ქართველი გოგონებიც სამწუხაროდ. აი, რამდენ ხანს უნდა გაგრძელდეს ეს მდგომარეობა?
خواندن ما خیلی سخته بام کاک اتار رامه ایمیش تیس روم. اخه پیدا پیدا تلویزیون دام گویش میش خوام بیلتیت آب داد گینه با دا باوش وبسات سه اسمیت اما زیزرده بیان. خو مگرام سانم تلویزیون بیدایت خد نه نیسینی مالیم دستی گینه با. کی مرتالی تام. کار داداش. دیگه. خو ای کاک اتار رامه آخلاندن ما خیلی سخته بام روم. یکی به ساشوالوس کالپشی باوش وبی هست اولی بی. ایران اولی سولیس که تبی داغ زرده. آرپی ارگاو که تبی. آرپی ارگاو که تبی ادا. از او به دور با. ارگا که تایمی تام روم. چی تو ناراک. سام دخوان در خیلی سوبل بازد. ایران اولی سولیس که تبی آراک. سار کندا آرت ناتسپس. اینا خیلی سوبل باز. آمیت واه که میسازرید. اوری به چاموسا شوره میلی ساکرتلوس خیلی سوبل باز. آمیت او. ای بازون اخه چرا دروغی دو گوکس؟ دروغی دو گوکس تا. کاوک زلو. کاوک زلو تا اوتیل بلاتا. تو شیل با سایر تخور بازه تو داوست رو لطلا برای که سایکلیسیوز خب مگرام ارتی پاکتی اونا ما بیدانو تخلی سایر تخور بیداند سرتی زالیان ایسه وشین آشلی لو باده ارچو با تو زالیان ای زالیان نیشنلوانی پاکتی زالیان نیشنلوانی مختا نتکسمت آره بازیشی نکنمت ساوکونیز دست خیششی نکنمت ساوکونیز دست خیششی ساکرتولوشی کرزوت کاختی سامه پوشی چونی دیدیت میدانیس که توان سامه بولیس که توان دادوپلیس تالتین مخته سام باهی اوپلیس طولما کنستانتینم الکساندرستم کاختیس میپیس الکساندرستم کنستانتینم دخوتا ساکوتاری ماما مخوته بولی میپی الکساندره تا ساکوتاری زما گیورگی اوپلیس طولی دخوتا آخه زود جنابم برو بیتم میسیم تانه بیت خیلی باشه من تا خودش سوم مرا نزد دیگران شویم میسیم تانه من اتیله با میگو توی تان نم میسیم تانه بیت دا خودش سوم سعی تات سعی اسی گامی گیرو من اما اولی سوم ما تو وقت جان دبام دا تا ساتانم تا خودش ساکوتاری ماما دا ساکوتاری زما زما تا ای نه اصلاً مامد ساش نلبا من ازیت گامی گیرو شم دک موند دوما آمیش شم دک تAVISی تمیز صولی سای صورت که توان تامه بولی صولت شرط واد. مگرام که دوکارگی ماشین کندات کارتولیپس کارتولی سولی شم و چنلی آجام نندا مغلس است کنستانتینا مغلس آجام پول ما کارتولیپ ما. آم آجام قبلا ساتاوشی میند که. که توان تامه بولی دیدی اول صدر دیدی تمیدانی دیگ تا ای آرچیلی رو کالد چون اسب تالیان کارگی میپیدا پویتی خوشم توش پویتی نام دولت کارگی خودا کارتولی سولیس کاتی نام دولتی خو آرچیلی از میپه پویتی آرچیلی آمبوبس کنستانتینه زه ما کسی داد ایگیم تدغه دای تخول با روس مامام میستا آینسا کنستانتینه زه خلا برگی ایگمان اشمکمان کازاردا میت دامس گاوسا کائنسا کائنسا. اخلاق میسایم است خواهیم نبود هر میوتیه. از پارسات شاخی شاخ با سیم روز. از کائنس رو من بپس نو اخلاق. ریتمشی چه سویت خواهد. به اینکه این تیم من کائنس است ولی شاخ با سیم لبرگی. شاخ با سیم لبرگی. شاخ با سیم زیورف سیت خواهد. سیت خواهد. کارفرم میپیم بیشکند. موت خواهم است از سیم زیوالی دا. سوارک زخوند. دا ای تا وقتی خارج کردم می‌ورد، آرچیلی سیت قبض، دو برلوف کامنتار سکوا که تب شاهباسی سایت سپارسه ترکتی سپارسه تیز ترکتی سیلوب نه خیلی کارتولی کائن اتکسیات مقالات ایبات اتکسیات هم تو خرود آسیب خورد. اخلاق مکیت خبیت اگلیسیس که ساخته پاکت بس، سمت خارو پاکت بیگواپس. دیگر رادوم مبتدی نه اگلیسیس. خودی می‌توانم روم کامخ مادیانه با مختاری قطو. ای کارتولی ساخته بود دستست با، روم کارتولی ساخته بود آرگازلی ربولیکو. تا گای مخ مادیانه بیند. ای مگالیتات نکشید متر ساوقونه بشی. کارتل کاختشی متفاوت سوندن خالد مخمدیانیپس. از اینگی به وقتانگ میخواد این رو معلومت صنویلی میکه. منم دار آغیارس میپت. اولشیم تو باشیم مغلس خیلی سوپلات توریس نیست. میپس میره سر زبان نرباد. منم دار آغیارا
სპარსეთმა მეფეთა არმისა უფლება თბილისში სამეფო ტახტზე ასულიყო ვახტანგ მეფე, სანამ არ გამაყმადიანდებოდა. აი, ასეთი დაწოლა იყო მეფეებზე. რატომ სვამდნენ მეფეებს, მაჰმადიან მეფეებს ხარსკახეთში? იქეთ ვერ მოახერხეს სხვადასხვა იმერეთის სამეფოში, რატომაც. მაგრამ იქ თურქეთის ხელისუფლება იყო და არა სპარსეთის. ხო, და თურქეთმაც რატომ ვერ მოახერხეს? Ну, албат იბრძოდნენ ქართველები იქ და ბუნებრივი პირობები უკეთესი ჰქონდათ ალბათ. ხო, დიახ, სვამდნენ ამ მაჰმადიანებს მეფეებად, იმიტომ რომ იმედი ჰქონდათ ისინი შემდეგ ქართველ დიდებულებს გაამაჰმადიანებდნენ და ასე ნელ-ნელა მოხდებოდა ქართველების გამაჰმადიანება. იგივე სპარსეთმა დასვა მაჰმადიანი, შეიძლება ითქვას გასპარსელებულიც კი, როსტომი ქართლის მეფეც, კახეთშიც იყო ეს მეფეც, ქართლ-კახეთის გაერთიანებულის მეფეც იყო და აი ეს როსტომ მეფე, ну მართალია ქართული იცოდა და შემდეგ მეუღლე ცოლად შეირთო სიბერეში სხვათა შორის დადიანის ასული, მარიამ დედოფალი და ჰქონდა მარიამ სამთავის ბებერ მეუღლეზე გავლენა, ну რაღაც კიდე მარიამის თანამოაზრეებს და მთლად ისე ვეღარ იმუშავა როგორც სპარსეთს სურდა, მაგრამ ბევრი ქართველი გამაჰმადიანდა იმ როსტომ მეფის დროს. სპარსული წესები შემოვიდა ქართში, კახეთში, ქართში პირველ რიგში, იმიტომ რომ კახეთში სადაც შემოსული იყო იმ დროს და აი ასე გრძელდებოდა და აი რაკი როსტომ მეფე ვახსენე, აი ახლა თქვენ ეკლესიაზე მეკითხებით და მოგახსენებთ. და მე მინდა კითხოთ კიდე აუცილებლად დღევანდელ ვითარებაზე, დღეს თქვენი აზრი საინტერესოა. რატომ ებრძვიან პატრიარქს? ერთხელ აი ორი ფაქტი მაქვს მოტანილი წარსულიდან და მეტყვით როგორ შეავიწროვეს, მოკლეს შეიძლება ასე თქვა, შეიძლება გაიპირდაპირ თქვა მოკლეს ქართველთა კათალიკოსი. 1652 წელს როსტომ მეფის წინააღმდეგ შეთქმულება მოეწყო. Ну მოეწყო იმიტომაც ახ შეიძლება იყოს სხვა მიზეზებიც, მაგრამ ეს იყო როგორც გითხარი გამაჰმადიანებული, გასპარსელებულიც კი და ასე შემდეგ. დიახ, ამ შეთქმულებაში მონაწილეობდა ქართველთა კათალიკოსი იმდროინდელი ევდემოს დიასამიძეც. შეთქმულები დამარცხდნენ სამწუხაროდ. და შემდეგ მომაქვს ციტატა. შეიპყრა კათალიკოსი ევდემოს როსტომ მეფემან და წარავლინა ქალაქის, ესე იგი თბილისის, ციხეშია. და ტყუეყო და ხანსა რაოდენსამე უკანა მუნვე ციხეში მუაშთობინა. ამას წერს ბერი ეგნატაშვილი, რომლის თხზულება შეტანილია ქართლის ცხოვრებაში. შემდეგ ვახუშტისაც აქვს ამის შესახებ ცნობა. ვახუშტის ცნობით როსტომ მეფემ კათალიკოსი ევდემოსი გარდ მოაგდო განჯის კარის კოშკიდან. ესე იგი, დაუშვათ ახლა დასაჯა ასე მკაცრად, იმიტომაც რომ მისი მოწინააღმდეგე იყო, დაუშვათ, მაგრამ კათალიკოსის ასე მკაცრად დასჯა მაინც ხომ არ შეიძლებოდა, მაგრამ რაკი მაჰმადიანი იყო, აი ამიტომაც დასაჯა ჩემი აზრით. და ვთქვათ, ის მფარველ სპარსეთს მოეწონებოდა ესა და ამიტომ გააკეთა ჩემი აზრით. ახლა მეორე ფაქტი. 5 წუთი დაგვრჩა გადაცემის დასრულებამდე. აგერ უცებდა მოეკეთე ხმამას. საინტერესოა. 1754 წელს ვინმე თაზიშვილმა, თამაზაშვილი არ იყო. თამაზაშვილი ძღოლობილი ვარიანტია ერთო. ვინმე თაზიშვილმა თბილისში ხანჯლით კათალიკოსი ნიკოლოზ ხერხეულიძე მოხკლა. კვლელი რიყისკენ გაიქცა, მაგრამ მას სატივოზე დაეწივნენ და ქვით ჩაქოლეს. ამის შემდეგ აიკლეს მისი ახლო ნათესავებიც, რაკი დრო ცოტა დაგვრჩა, აღარ გავაგრძელებ ახლა ამაზე საუბარს. მაშინ აი ორი სიტყვით ვიტყვი და შემდეგ კი ბატონო გადავიდეთ დღევანდელზე. შინააღმდეგობა იყო, ასე შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, ილია ჭავჭავაძის დროსაც მოხდა. იმიტომ რომ ილია ჭავჭავაძეს და საერთოდ ეროვნული
მოძრაობა იყო ნამდვილად მაშინ საქართველოში, ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლებს დაუპირისპირდნენ ქართველი მარქსისტ-ლენინელები თუ მარქსისტ-პლეხანოველები. ბოლშევიკები იყვნენ მარქსისტ-ლენინელები, მენშევიკები მარქსისტ-პლეხანოველები. Და ერთ სიტყვით ებრძოდნენ და ბოლოს ილია მოკლეს და არის საფუძვლიანი ვერსია, რომ ეს ყველობა მოწყობილია ფილიპე მახარაძის მიერ. ბოლშევიკი ფილიპე მახარაძის მიერ, ხო? შეიძლება სხვა ძალებიც მონაწილეობდნენ, მაგალითად სომხური ძალები, რომლებმაც შესაძლოა დააფინანსეს ეს ყველობა, იმიტომ რომ სომხურ წრეებს ილია ჭავჭავაძე არ მოსწონდათ. ხო, დიახ, და აი ეხლა ერთს რომ წინამძღოლად ყავდეს ილია ჭავჭავაძე, მოძღვრად და წინამძღოლად ყავდეს ილია ჭავჭავაძე და ქართველთა ნაწილი მას ებრძოდა. ეს ხომ საშინელება, რაღაც საშინელი მდგომარეობა. და რატომ მოხდა ეს? რატომ მოხდა ეს? ჩემი აზრით მოხდა, იმიტომ ეს შედეგია იმისა, რომ აი რუსეთის პოლიტიკამ, რუსეთის იმპერიის ხელისუფლების პოლიტიკამ გამოიწვია ეს საშინელი მოვლენა საქართველოს ცხოვრებაში. აი დღევანდელზე კითხავთ. დღეს თქვენი აზრით ეს ვინც სიბილ წეებს ტელევიზიით ყვება, ისე მე უფე ქვია პეტრე ცავა, ის მარტოა თუ სხვის უცხო ქვეყნის თავალებას ასრულებს? ასრულებს. ჩემი აზრით. და რატომ ებრძვის პატრიარქს? უცხო ქვეყნის თავალებას ასრულებს. იმიტომ რომ უნდა საქართველო, სადაც დასუსტებულია დღეს, მაგრამ უნდა კიდევ უფრო დასუსტდეს. უნდა როგორც ჩანს რომ ქართული ეკლესია რამდენიმე ყოველ შემთხვევაში ორ ნაწილად დაიყოს და ერთ ნაწილში თვითონ გახდეს კათალიკოსი. აბა სხვა რა უნდა იყოს ასეთ სიბინძურებს? აბა რატომ კადრულებს ასეთ სიბინძურებს? დიახ. რომელი ქვეყანა შეიძლება იყოს ეს უცხო ქვეყანა? ახლა მე მაგი არ ვიცი მართლა გითხრა. Ну შეიძლება იყოს ახლა კი ჩვენ დიდ მეგობარს ეძახიან, მაგრამ იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებსაც არ აწყობს საქართველოს არც გაძლიერება, არც ქართული. ან როგორც ქრისტიანული ქვეყნის. ქართული ეკლესიის გაძლიერება არ აწყობს. არც რუსეთს არ აწყობს, არც ევროკავშირს არ აწყობს. ასე რომ ჩვენ რომ დღეს მეგობრებად ვთვლით, არა? სინამდვილეში მათაც საქართველოს აქცევა და ფეხბურთის გაცელვა უკვე. ყოველ შემთხვევაში დიდ ხანს გვიცოცხლოს და კარგად გვიმყოფოს ჩვენი უწმინდესი. ამდენი წელი ვერაფერი ვერ დააკლეს. ყოველ შემთხვევაში ქართველების ყმებად და მოსამსახურეებად და მოჯამაგირეებად გადაქცევა სულთ, ხო? და არ მოხდება საქართველების დამონება, არ მოხდება სანამ იარსებებს ქართული ეკლესია, სანამ იარსებებს საქართველოს კათალიკოს პატრიარქი და ღმერთმა მოდამა ქნას და იარსებოს. და სანამ ქართველებში არსებობს ქართული სული, არსებობს დღესაც საბედნიეროდ ქართული სული და იმედია მომავალშიც იარსებებს და გაუწევთ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ წინააღმდეგობას გაუწევთ. სამთავრდა უკვე გადაცემა მემკვიდრეობა დასასრულს მიუახლო და ძალიან დიდი მადლობა ბატონო ალექსანდრე, რომ მოგზანდით და მოგზანდით ესე კონკრეტული ფაქტებით და საინტერესო, სასიამოვნო არა, მაგრამ საინტერესო ფაქტები უამბეთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. შეგახსენებთ, რომ გადაცემა მემკვიდრეობას სტუმარი გახლდათ ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, არმენოლოგი ბატონი ალექსანდრე აბდალაძე. გადაცემა დასრულდა, მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ნინო მიქიაშვილი გემშვიდობებით მომდევნო გადაცემამდე. კარგად ბრძანდებოდეთ.